Kutaisi sabavsho baghebshi sasavlo protsesi 2 dghis cin ganaxta, tumtsa 4 madganshi saghmsrdelo protsesi dghes isev sheqta. Pirveli, meshvide, metsamete da 36 baghi pedagogebis COVID infitsirebis mizezit daikhura. Tsertilovani shezghudvebia 11 da 17 filialshi. Kutaisis bagabaghebis gaertianebis khelmzvaneli David Tsitaishvili aghnishnavs rom gadaqvetilebebi individualurat saqiroebis mikhedvit miigheba da rik შემთხვევაში გამოიყენება წერტილოვანი შეზღუდვაც. Როგორც იცით, მიმდინარე კვირას განახდა სამღვდელო პროცესი ქუთაისის ბაღებში. Სამღვდელო პროცესის დაწყების წინ ყველა თანამშრომელს ჩაუტარდა ტესტირება. Სამწუხაროდ ორ ბაღში აღმოჩნდა COVID ინფიცირებული, რის გამოც ორი ბაღი, ეს ახლავთ მე-7 ბაღი და ეს ახლავთ მე-13 ბაღი, ვერ დავიწყეთ შესაბამისად ამ COVID-ის გამო. Rad ce e, ba, ai am summit riscan moloba și rad sucă samul de la procesul medinariu, sam cuharut, ovel triurat cu iceus, ciupe vista hurua, ramodeni mi-e bauși moguțe, ciupe vista hurua, sad, ucă bauși sa moaci, în date se tocat COVID, trei smoguita informația rom. Irvel Bachi, Tanam Shomel, Sareu Sahmoșta, COVID-19, Shemhebluba Kondaswa, Tanam Shomel, Tanam Shomel, Saurodot, Mugicev, Saurodot, Mugicev, Irvel Bachi, Stahurvac. Asta nu am cutrit, la Saharbelom, Gomareu Baragov, Simitro, Ovel Triurat, Gicev, San Bachi, San Chupi, Stahurva, Shomisu Saptu, Bismirmo, Cemlu, recomandacie, Bistatsua, Imitro, Vela recomandacie, Suisaut, Auzile Blat, da, Arpopila, Arts Gazab Huze, da, Arts Hahla, am trebuit să-l nolobași. Rup ჩვენის მხრიდან rame დარღვევით, ესე ვთქვათ, COVID-ის გადაცემის ფაქტი. Randene dar is COVID regulație bi dațului Kutaisis scolamdeli aghazrdis daceseabulebebshi. Chuen ertert baghs vestumret. Merve filialshi shesvlisas aghazrdelebs termoscreeningi utardebat. Temperaturis dafiksirebis shemtkhovashi isini saizolatsio otaghshi gadaqavt. Mteli dghis manzilze pirbades atarebs daceseabulebashi momushave personali. Sadezinfektsio khsnarit mushavdeba zedapirebi. Merve sabavsho baga baghshi COVID infecția s-a dat ყველა ის რეგულაცია მიმდინარეობს, რაც მოწოდებული გვაქვს ჯანდაცვის სამინისტროდან. Აბსოლუტურად არის მიმდინარეობს ბავშვთა მიღება იმ განრიგით, რაც გვაქვს გაწერილი, შემდეგ ტარდება თერმოსკრინინგი, გვაქვს მოსაცდელი კუთხე, გვაქვს საიზოლაციო ოთახი, არის ყველა ჯგუფში აბსოლუტურად აღჭურვილი ის პირობები, რაც უნდა იყოს ამ პანდემიასთან დაკავშირებით. Ვერ ვიტყვი ნამდვილად, რომ მშობლებისგან რაიმე ისეთი, რომელიც რაიმე სურდო ბავშვ, რაიმე ისეთი აღენიშნებოდეს, ნამდვილად გვაქვს ხელი შეწყობა თავად მშობლებისგანაც. Რა ვიცი, მიმდინარეობს აღზრდელო პროცესი იმ პირობებში, რა პირობებიც დღეს ზოგადად გარემოშია. Და მიმდინარეობს პროცესი ესე მოწესრიგებულად. Მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა რეკომენდაცია, რაც გვაქვს ჯანდაცვის სამინისტროდან მოწოდებული, ყველა რეკომენდაცია დავიცვათ. Პირველი ის არის, რომ ბავშვებს ვიღებთ ეტაპობრივად განრიგის მიხედვით, რომ არ მოხდეს ის რაღაცა თავშეყრა, ბევრი ადამიანი ერთად არ იყოს, აუცილებლად ყველა მშობელს უკეთია პირბადე, ჩვენც მთელ დღის განმავლობაში პერსონალს, მასწავლებლებს, ყველა თანამშრომელს უკეთია პირბადე. Შემდეგ ერთთან შემოყავს ბავშვი, უკეთებს სკრინინგს, თერმოსკრინინგს უტარებს, მიყავს ჯგუფში, სადეზინფექციო ხსნარით უმუშავეთ ბავშვებს ხელებთ, უცვლით ფეხზე. Მშობლებთა გვაქვს კომუნიკაცია, კიდე ხშირი სატელეფონო, რომ ვიცით მაქსიმალურად, რომ პრობლემური ბავშვი, თქვა პრობლემურს გულისხმობ, პანდემიიდან გამომდინარე სისვლი არ ქონდეს, ნუ არ ვერ ვიღებთ, რომ დაცულები ვიყოთ მაქსიმალურად ვირუსის გავრცელებისგან. Kutaisis baghebis gaertianebis 37-ve filialshi momushave 1750 tanamshromels COVID-ze testireba qovel 2 kvirashi ertkhel utardeba. Galakis mashtabit ki sul 7800 aghsasrdelia.